თბილისის განვითარების ფონდი დვანის უსახლკაროდ დარჩენილ მოსახლეობას ეხმარება. მეკარიშვილების, მახაჭაშვილებისა და კორაშვილების ოჯახებს დვანში სამშენებლო მასალა ჩაუტანეს. ეს ის ოჯახებია, რომელთა სახლებიც შესაძლოა საოკუპაციო ზოლს მიღმა დარჩეს. მათ შენობები საკუთარი ხელით დაშალეს. ის განვითარების ფონდის ინიციატივით მოხდა ამ დახმარების, ესე ვთქვათ, შეგროვება და ჩამოტანა. ჩამოგვაქვს დაახლოებით 9000 ცალი ბლოკი, დაახლოებით 9 ტონა ცემენტი, ჩამოგვაქვს არმატურა, ჩამოგვაქვს გადასახური მასალა, თუნუქი, ხე-ტყის მასალა და ურიგდება იმ სამ ოჯახს, რომელიც დარჩა იმ ცნობილი მოვლენების გამო უსახლკაროდ. ეხმარებიან საამშენებლო მასალა, უნდა მოგვიტანონ აგერა უკვე აქ ადგილზეა, ხო და ბაღებიც დავკარგეთ, სახლი დავკარგეთ და რა ვიცი, ავაშენებთ სხვა სახლს და უფრო უკეთესად რაღაცას გავაკეთებთ.